ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტომ სასოფლო სამეურნეო წარმოების ეფექტიანობის აღდგენის პროექტის ფარგლებში ფერმერთა და მექანიზაციის მომსახურების ცენტრების შექმნაზე კონკურსი გამოაცხადა. კონკურსი ფერმერთა სპეციალიზირებული მომსახურების სერვის ცენტრების მექანიზაციის ცენტრების შექმნას გულისხმობს. ამერიკული მხარე დაინტერესებულ პირებს აღნიშნული მიმართულებით ბიზნესის განვითარებას თანადაფინანსებით სთავაზობს. თითოეულ პროექტს ამერიკული მხარე თანადაფინანსების პრინციპით 30%-ით დააფინანსებს. დაინტერესებულმა პირებმა განაცხადები 27 თებერვლამდე უნდა შეასვან ელექტრონულ მისამართზე rea.g. ცენტრებისა და მექანიზაციის ცენტრების დაფინანსებაზე. მოვიცავით სრულიად საქართველო, ეს არის მერვე რეგიონალური შეხვედრა საინფორმაციო. ვატარებთ იმ ადამიანებისთვის, რომლებიც კერძოდ დაინტერესებულები არიან, რომ ამ კონკურსში მიიღონ მონაწილეობა. თანადაფინანსება არის 30% გრანტის სახით გაიცემა და 70% უნდა იყოს თანამონაწილეობის სახით უკვე ფერმერის და ბიზნესმენის. პროექტი საკმაოდ საინტერესოა, ნებისმიერი ახალი რამ როცა კეთდება, გაკეთება უფრო უკეთესია, ვიდრე არაფრის კეთება. აქედან გამომდინარე. მაგრამ ცოტა სრულყოფებს საჭიროებს, საჭიროა პროექტთან შესაბამისობაში საკანონმდებლო ბაზა მოდიოდეს.